სამართლით იმეფებს მეფე და მთავრები სამართლიანად იმთავრებენ. თითეული იქნება როგორც საფარი ქარში, თავშესაფარი ავდაში როგორც წყლის ნაკადულები, უდაბნოში როგორც მაღალი კლდისაგან დაფენილი ჩრდილი ურწყულ მიწაზე. ეს პირველი მეორე მუხლია 32 თავი და როგორც ამ მუხლების განმარტებისას ამბობენ, ამ იგულისხმება უფლის მეორედ მოსვლის შემდეგ რა იქნება ზეციურ სასუფეველში, ანუ სამართლაც იმეფებს მეფე, ანუ ჩვენ ვიცით რომ დღეს ქვეყანას სხვადასხვა მართველები მართავენ. აღარ მახსოვს დედამიწაზე ახლა ჩვენ დედამიწაზე რამდენი ქვეყანაა, ხო იცვლება ამ ქვეყნების რაოდენობა, ხან ზოგი ერთიანდება, ზოგს იპყრობენ და ასე შემდეგ. მოკლედ რამოდენიმე ასეული სახელმწიფოა, რომელსაც თავიანთი მართველები ყავს და ყველას აქვს ამბიცია, ყველას თუ არა უმრავლეს, რომ გახდეს და იმეფოს სხვაზე, ხო ასე რა. საქართველოში სხვა ქვეყნებზე კი არა, საქართველოში რამდენი პარტიაა და ყველას ცდილობს რომ მოვიდეს სათავეში, მართონ ქვეყანა, განაგონ და განაწესონ ისე როგორც თვითონ მიაჩნიათ, ხო? და სამართლიანი მსაჯული და მეფე და მართველი სამყაროსი არის ღმერთი. და ღმერთი სამყაროს ჭეშმარიტი მართველი გახდება მაშინ, როდესაც დადგება ჟამი მეორედ მოსვლისა, ქრისტემაცხოვარი განარჩევს მართლებს ცოდვილებისგან და შემდეგ იქნება სამართლიანი მეფობა და სწორედ ამ პერიოდზე შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ არის საუბარი, რომ მეორედ მოსვლის შემდეგ მართლა მეფე იმთავრებს ქვეყანაზე. დღეს კიდე წუთისოფლის მთავარი, როგორც წერია წმინდა წერილში, არის ბოროტი, იმას კი არ ნიშნავს, რომ წუთისოფლის ბოროტი მართავს. სამწუხაროდ ადამიანთა უმრავლესობა ბოროტის ძალაუფლების ქვეშ არის და ბოროტის ნებას ასრულებს. არ დაიბინდება ხედველთა თვალები, მსმენელთა ყურები გამახვილდება. თავქარიანთა გული ეზიარება ცოდნას და შლიფიანთა ენა მთლად ამეტყველდება. აქ რაზეა საუბარი? მეორედ მოსვლის შემდეგ ყველა ადამიანი ღმერთს დაინახავს პირისპირ, ხო? დღეს ჩვენ იმისთვის რომ ვისაუბროთ ღმერთის შესახებ, ხშირ შემთხვევაში არ გვაქვს საკმარისი ცოდნა. ან არ ვიცით იმდენი ღმერთის შესახებ, რამდენიც შეიძლება რომ ვიცოდეთ, ხო? ჩვენი სიზარმაცისა გამო, უცოდინარობის გამო და ასე შემდეგ და მეორე მოსვლის შემდეგ ღმერთს ჩვენ დავინახავთ პირისპირ. ღმერთს პირისპირ შევხვდებით იმდენად, რამდენადაც შეუძლია ადამიანურ ბუნებას და მაშინ უკვე აღარ იქნება, ვიცით, მეორე მოსვლის შემდეგ ავადმყოფობები და ასეთი რაღაცა არის აქ მოყვანილი მაგალითიო, რომ ენა, ვისაც დღეს ენას უკიდებსო და საუბარი არ შეუძლიაო, მერე უკვე ისიც ამეტყველდებაო. სხვა ადგილზე კიდევ წერია, რომ ვინც არის ახლა ავადმყოფი, არ იქნება ჯამთელი, კოჭლიო ხელდებოდესო, ანუ როგორც მართა, ესე იგი, ჯამთელი ფეხი ანი ადამიანი როგორც დადის ისე და იქ არ იქნება კოჭლი ავადმყოფი, არ იქნება მძიმეთ მეტყველი, როგორც აქ ჩლიფიანი რო წერია, ხო? ანუ სასუფეველში ყველაფერი იქნება იდეალური, ისეთი როგორც განზრახა ქონდა ღმერთს, ხო? როგორც ღმერთმა შექმნა სამყარო თავდაპირველად, ცოდვის დაცემამდე სამყარო იყო იდეალური, როგორც ამბობს წმინდა წერილი, ღმერთმა რაც შექმნა, ყველაფერი იყო მშვენიერო, ანუ ყველაფერი იყო ზესრული და კარგი და ადამიანის შეცოდების გამო, ადამიანის შეცოდების გამო სამყარო შეიცვალა და ყველაფერი ჩვენ რაც ჩვენ გარშემოა, ყველაფერი დაზიანებული. ცოდვის გამო და ის ადამიანის გამო მოხდა ყველაფერი და რატო? იმიტომ რომ ღმერთმა ადამიანის შექმნა სამყაროს გვირგვინად და ამ სამყაროს მართველი რო შეცდა და შემდეგ უკვე სამყარო შეიცვალა. როგორც სახელმწიფოს მეთაური, თუ არის პატიოსანი, ღვთისმოყვარე და სამართლიანი, სახელმწიფოს ბედიც კარგად მიდის, ხო? სახელმწიფო თვითარდება და იქ მცხოვრები ხალხის ბედნიერები არიან. და როდესაც სახელმწიფო სათავეში მოდის ცუდი ადამიანი, რომელიც მარტო საკუთარ თავზე ფიქრობს, საკუთარ გამდიდრებაზე, კეთილდღეობაზე, ყველაფერი ცირება. აი ეს ერთმანეთთან არის ყველაფერი დაკავშირებული. აღარ დაერქმევა უგვანს ღირსეული. გაიძვერას აღარ ეთქმის პატიოსანი, ძუნს ხელგაშლილად არ მოიხსენებენ და ამ ქვეყანაში ყველაფერი ხო ტყუილზე აგებული. მაგალითად, უცოდინარს და უცოდინარს ნიშნავენ მაღალ თანამდებობაზე. იმის გამო რომ ქვეყანაში გამეფებულია და ზოგადად მსოფლიოში ცოდვის დაცემის შემდეგ ნეპოტიზმს რო უძახიან. ახლობლობა, ნათესაობა, მეგობრობა, არ არის პატივდებული ცოდნა, პატიოსნება, იმიტომ რომ დღეს გაიძვერებს ქვიაო, როგორც ამბობს ესაიას. პატიოსანი, ძუნს კიდე ხელგაშლილი.
ზოგიერთი ადამიანს მოწყალე გონია ერთი კაცი, ზოგიერთი ადამიანი, რომლებიც იმიტომ გაცემს ფულს, რომ მე 10 მაგი ამოიღოს. ხო ვიცით ახლა ჩვენ ასეთი ფაქტები რა, სახელი და გვარებზე რო არ ვისაუბროთ. ზოგი ისეთი ვითომ მოწყალია, მაგრამ სამაგიეროდ მე ირკვევა, რომ იმიტომ გაცა, რომ 10 მაგი ამოიღო, ხო და ამ მომენტში ვითომ მას ერქვია ხელგაშლილი და ქველმოქმედი, ხო? ფილანტროპი და 1000 რაღაცა ეპითეტები დამკობენ ხოლმე და სინამდვილეში ასე არ არის, არის ძუნწი, იმიტომ გაცემს, რომ 10 მაგი და 100 მაგი ამოიღოს და უკვე მეორე თმოსვლის შემდეგ ყველა საკუთარი, ყველას დაერქმევა თავისი სახელი. ყველა მიხვდება თუ ვინ არის. ახლაც ხვდება ადამიანთა ნაწილი, რომ ერთი ადამიანი არასამართლიანად იყო დაწინაურებული, არასამართლიანად დააჯილდოეს, იმიტომ რომ ის კარგ ურთიერთობაში იყო იმ ადამიანთან, რომელიც მას მართავდა. მაგრამ ამაში ცუდი არაფერი არ არის, როდესაც შენ ზემდგომსთან კარგი ურთიერთობა გაქვს, მაგრამ ეს ურთიერთობა თუ არის არაჯანსაღი და ამ ურთიერთობა თუ არის დამყარებული ანგარებაზე, შენ იმიტომ პატივს ცემ შენ უფროს, რომ გინდა იქიდანაც მე რაღაცა ჯილდო და პატივი მიიღო. თუ ასეთი მიდგომაა, ეს არასწორია. და თუ შენ ის ნამდვილი ქრისტიანული და მამაშვილური სიყვარულით გიყვარს, ამაში რა არის? არაფერი. და კიდევ ასეთი მომენტია, ზოგადად მლიქნელი ადამიანები არ არიან მართლი ისინი, პირდაპირები, სამართლიანები. ისინი რაღაც პრივილეგიის გამო თმობენ სიმართლეს. არ ამბობენ სიმართლეს, იმიტომ რომ პრივილეგირებული მდგომარეობა არ დაკარგონ რა. აი ესეთი რაღაცა არის და სამწუხაროდ აი ესეა და ახლა ერზე რო არ ვილაპარაკო, სამწუხაროდ შეიძლება რაღაც რელიგიურ თემაში რომ შევიდეთ, ხო? ან შეიძლება რელიგიურ სივრცეებშიდაც ასეთი არასამართლიანობას შევეყაროთ ჩვენ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თუ მაგალითად ეკლესიის წევრებს შორის, რაც არის ასეთი მიკერძოება, ეს რაღაცნაირად დააკნინებს ეკლესიას. ეკლესიას ვერ დააკნინებს ვერც ადამიანი, ვერც ადამიანთა ჯგუფები და ვერც ადამიანთა უმრავლესობა, თუ ისინი არასწორად იქცევიან და თან ეკლესიის წევრები არ არიან. იმიტომ რომ ღმერთი არსება, რომელიც არის ყოველგვარი ადამიანურისგან და ამქვეყნებისგან განშორებული. მას არ ეხება არავითარი ბიწი. თუ მაგალითად ჩვენ დავაშავებთ ამით ღმერთს კი არა, საკუთარ თავს უშავებთ და სამწუხაროდ ისეთი მიდგომა არის, რომ ზოგიერს გონია, რომ თუ სასულიერო პირი ან ეკლესიის წევრი იქცევა არასწორად, ის მიწამსვე გადადიეს ეკლესიაზე და ეკლესიას უტევს და ეკლესიას ადანაშაულებს ამაში, რაც არ არის მართალი. იმიტომ რომ ეკლესია ქრისტე არის მართლმსაჯული, ის არის სამართლიანი, ის არის წმინდა, ის არის ყველგანყოფი და ასე შემდეგ უამრავი შეიძლება თვისებები თქვათ ღმერთისა და ის არის განშორებული ყოველგვარ ცოდვას. და ის რაც ხდება, თუ ხდება ეკლესიაში რამე არასწორი, ის ამ ღმერთი ამისგან შორს არის, იმიტომ რომ ღმერთი ცოდვაში არ არის. ცოდვაში არის ეშმაკი და სამწუხაროდ ეკლესიის წევრებსაც გვიშლება და არასწორად ვიქცევით ხოლმე. ასე რომ ახლა ჩვენ რომ საუბრობთ, რომ მე ყველაფერს თავის სახელი დაერქვება, ეს ასევე რელიგიურ თვალსაზრისითაც იგულისხმება, რომ ეკლესიის წევრთა შორის თუ არის ვინმე, რომელიც იქცევა არასწორად, იმასაც ისიც გამოჩნდება და ჩვენ დავინახავთ მეორე თმოსვლის შემდეგ, ვინ არის მლიქნელი, ვინ არის თანამდებობაზე და პატივზე გამოდევნებული და ვინ არის ამპარტავანი, ვინ არის სამართლიანი. და ესე იგი უსამართლო დევნილი. მე გაირკვევა. ახლა ჩვენ შეიძლება მე რა ჩამოთვალე ისინი რა მდგომარეობები, შეიძლება რომელიღაცა მდგომარეობაში გგონია ჩვენ საკუთარი თავი, მაგრამ ამ მომენტში ჩვენ ღვთის წინაშე რო წავდგებით, იქ ნამდვილად გაირკვევა. ჩვენ ვინ ვართ და რა ვართ და რას წარმოადგენთ, ხო? რადგან უგვანად ლაპარაკობს და მისი გული ბოროტს იზრახავს, რათა უკითხურება ჩაიდინოს და უფალზე მრუდედ ილაპარაკოს, სარიელზე დატოვოს მშიერი და მწყურვალ სასმელი წაართვას. აი ეს არის სოციალური არასამართლიანობის მაგალითი, ხო? როცა დღეს ჩვენ რას ვიხედებით, რომ ასეთი ლიქნელი თანამდებობაზე გამოდევნებული ადამიანები, როგორც სარიელ და მშიერს ტოვებენ პატიოს ან ხალხს, ხო? ჩვენ ვიხედებით, რომ როგორ მდიდრდება მცირე ნაწილი საზოგადოების, ეგრეთ წოდებული მართველი კლანი, დავარქვათ თუ ის ხალხი, რომლებიც ხელეწიფებად ადამიანებს სოციალურ მდგომარეობას შეცვალონ, მაგრამ ამის არაფერს არ აკეთებენ და მშიერ მწყურვალს ტოვებენ ადამიანებს, ხო?
მაგალითად ახლა ერთ რაღაცა გონიერი ადამიანების რაღაცა პატარა ესეთი რაღაცა მოусმინე, სადაც ასეც რაღაცას ამბობენ, რომ შეიძლება შეხვიდეთ თქვენ მაღაზიაში და იქ ეწეროს, რომ მოდი გაასახოთ ქართული პროდუქცია, რომ შეუწყოთ ქართულ მრეწველობას ხელი და ნამდვილად კარგი ის არის დევიზია, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ბედნიერები და წარმატებული და ეკონომიურად ცოტა წინში გამართული ყავდეს ქვეყანა და საზოგადოება და ადამიანები, ამისათვის ადგილობრივი წარმოება უნდა განვითარდეს, მაგრამ დაინახეთ რა შეესაქმე ესე იგი საქართველოში რა ხდება ახლა რა ის რაც საქართველოში არის წარმოებული და აწერია სამწუხაროდ რიგ შემთხვევებში არის უცხოეთი და ყველაფერი ჩამოტანებული, აქ არის დაფასოებული, მეტი არაფერი რა, მეტი არაფერი არ არის. ანუ ადგილობრივი რომ იწყებოდეს აქიდან ნოლიდან და რაღაცა მზა პროდუქცია მივიღოთ, არის ერთეულები თუ არის კი მე ახლა რო არ მოგატყუოთ, ახლა უცებ დავფიქრდი, რაღაცა მინდოდა მეთქვა, რომ აქ რაღაცა იქნება და საბოლოო იმას პროდუქტს ღებულობთ, ხო? ერთადერთი შეიძლება თქვათ ეს სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, ხო, ღვინოზე, ხო? მეტი ახლა ესეთი წარმოება საქართველოში, სადაც მაგალითად იწყობა რაღაცა მანქანა მოწყობილობა, ან რაღაცა რაიმე სხვა მრეწველობის დარგი, რომ საქართველოში იწყება თავიდან და მთავრდება ბოლომდე და მე აქ იყიდება ან მიდის საექსპორტოდ, ასეთი არაფერი არ ნახსენდება ახლა რა. შეიძლება მე არ ვიცი, მაგრამ სამწუხაროდ ესეა. ის რასაც აწერია წარმოებულია საქართველოში, უმრავლესი თუ არა ხშირ შემთხვევაში, როგორც გითხარით ისეა. ჩამოდის რა დიდი ოდენობით მაგალითად ზეთი, აქ შემდეგ ისინი ფასოვდება და უბრალოდ აწერია საქართველოში რა. ეგ არის რა. უბრალოდ ჩვენ სამწუხაროდ ესეთ დონეზე ჩამოგვიყვანეს და საქართველო გადაიქცა სამწუხაროდ ერთ დიდ სუპერმარკეტად ახლა რა. მეტი საქართველოში არაფერი არის წარმოება და ეს ყველაფერი ხდება იმ კორუფციის და არასწორი დამოკიდებულების გამო, რომელიც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა აწლეულების განმავლობაში არის. თუ გვინდა რომ ასე გაგრძელდეს, მაშინ ჩვენი მდგომარეობა ვერ იქნება მომავალში კარგი, იმიტომ რომ ვიხედებით რომ ნელ-ნელა საქართველოსდან გადის უამრავი ადამიანი. მოსახლეობა მცირდება, ქართველების ეთნიკური წილი ამ ქვეყანაში მცირდება იმის გამო, რომ ადამიანის ელემენტარული საშუალება არ აქვს იმისა, რომ ოჯახი გამოკვებონ, იმუშაონ და ასე შემდეგ და ესეთი სამწუხარო რეალობა გვაქვს და უბრალოდ ეს იცოდეთ, რომ იმ ძუნც და ბოროტს აქ აქვს იარაღი. ზაკრობას იზრახავს, რომ ბეჩავით სიტყვებით დაღუპოს. მართალსაც რომ ამბობდეს გლახაკი. დაინახე ესეთია მართლა, მართალსაც რომ ამბობდესო. იმასაც კი ჩაგრავენ და მართლა ასე არ არის, უსამართლობა არ არის, მართალს ლაპარაკობ, ამ დროს შენ გეტყვიან, შენ ხარ რუსეთის აგენტი. ეს უკვე ეს კლიშეები და იარლიყები მაგრად აქვს გამზადებული, ხო? შენ ხარ ბნელი. ახლა ჩვენ მეგობარ ევროკავშირს სასამართლოს მიიღო გადაწყვეტილება, სადაც ქართული ტრადიციული აზროვნება, რომ ჩვენ ვიცავთ ჩვენ ოჯახს, თურმე ძალადობად შერაცხეს და საქართველოს დააჯარიმეს. ანუ საქართველოს დაადეს ფაქტიურად ხარკი. რის გამო? რომ ზნეობა დაიცვეს ადამიანებმა და თქვეს რომ არ შეიძლება ცოდვა, ამის გამო 100,000 ევროზე მეტი დააჯარიმეს საქართველოს. თუ გახსოვთ ახლა ისტორიაში იყო მომენტები, როდესაც საქართველოს იპყრობდა თურქეთი, იპყრობდა ირანი, მაშინ ერთს ოსმალეთი ერქვა, მეორე სპარსეთი ერქვა, ხო? ხო გახსოვთ და დაპყრობილი საქართველოს იმის გამო რომ ხშირად არ ყოფილიყო მტრებისგან აოხრებული, ხარკს იხდიდა ხოლმე რა. ფულს აგზავნიდა და ამის სანაცვლოდ ისინი სალაშქროდ ჩვენთან არ მოდიოდნენ და დღესაც ჩვენ ასეთი ხარკი გამოგვართეს. ჩვენმა მეგობრებმა ასე დაგვაჯარიმეს ქვეყანა, რომელიც ეკონომიურად სიდუხჭირეშია, ამდენი 100,000 ევროზე მეტი დააჯარიმეს. აი ასე დაგვეხმარა ჩვენი მეგობრები. ღირსეული კი ღირსეულს იზრახავს და ღირსებაზე დგას. და მიუხედავად ყველაფრისა, აქაც ამ თუთისოფერში, ვინც არის ღირსეული ადამიანი, მაინც ღირსეულად ცხოვრობს და ღირსეული წესით ცდილობს, რომ თავისი ცხოვრება ისე განაგოს. იმიტომ რომ ვიცის მორწმუნე ადამიანმა, რომ არასდროს ადამიანს არ შერჩება არაფერი რა, მაგრამ უღირსი ადამიანებისთვის მთავარია აქ მიაღწიოს წარმატებას და ამისთვის ყველაფერს კადრულოს, როგორც წინამოხლებში იყო საუბარი. უზრუნველო ქალებო,
წამოდექით უსმინეთ ჩემს ხმას უდარდელნო ასულნო ყურად იღეთ ჩემი ნათქვამი აქ ახლა შეიძლება ვიღაცებმა გითხრეს რომ ქალების საწინააღმდეგო რაღაცა დაწერაო ესაიამ მაგრამ ქალებში იგულისხმება ზოგადად ის უზრუნველი ადამიანები თან კიდე გადატანების მნიშვნელობითაც როგორც ამბობენ ეგზეკუტები იგულისხმება ქალაქები რომლებიც ამოებაში ცოდვაში და განცხრობა ნეტარებაში არიან ჩაფლულები ხო თქვენ იცით რომ სოფლიოში არსებობს ქალაქები რომელშიც არის მიზანი ამ ქალაქის დაარსებისა იყო რომ სათამაშო ბიზნესი ყოფილიყო იქ რომ ბევრი ადამიანი იქ მისულიყო და განტვირთვაში გაეტარებია ცხოვრება ამ განტვირთვაში იგულისხმება რა რომ ფულისგან განტვირთულიყო და ვიღაცები გამდიდრებულიყვნენ აი ესეთი რაღაცა არის ეს ადრე იყო ქალაქები ბოთ ეს აღარც არის საჭირო ახლა მაგალითად იყო საუბარი საქართველოსეც მე მახსოვს როდესაც აზარტულ თამაშების მასე რა ქვია ლეგალიზებაზე თუ აკრძალვაზე იყო საუბარი ასეთი მომენტი იყო რომ თქვენს ერთი ვერსიით რომ მოდი როგორც უცხოურ ქვეყნებში არის ერთი ქალაქი ხო იცით ახლა არ ვიტყვი იმ ქალაქის სახელს არის ქალაქი სადაც ბევრი ადამიანი თამაშობს და ერთობა მოდი საქართველოში ასეთ ქალაქი ავაშენოთ რა მაგრამ აქ ქალაქის აშენებას კიდე რესურსები ჭირდება და ის ადამიანები ვინც ძარცვავენ ადამიანებს ამ ფულის გაღებაც არ უნდათ რომ რაღაცა ააშენონ შენობა რა ამიტომ გადაწყვიტეს და მოიგონეს ონლაინ კაზინოები და ყველა ადამიანს შეუძლია ცოდვაში ჩავარდეს და ფული წააგოს, ხო? იმიტომ რომ ის ქალაქი რო ყოფილიყო, იმ ქალაქამდე მისვლა გჭირდებოდა, რაღაცა რესურსების დროის გამონახვა გჭირდებოდა. ახლა ეს არაფერი არ გჭირდება, რა, შენ ამოიღებ ჯიბიდან ტელეფონს და შეგიძლია მთელი ცხოვრება წააგო. აი ესეთი რაღაცაც არის, ისე გაამარტივეს ყველაფერი და ესეთ უდარდელობა იცოდეთო, გვავთხილებს ჩვენ უფალი, აუცილებლად სულად დასრულდება და ჩვენ ვიცით აზარტული თამაშებისგან დაზიანებული უამრავი ადამიანი. რა ვიცი, მადლობა ღმერთს, ახლა კი თქვენს რომ გავაუქმებთო და ვნახოთ ერთი აპარას იზავენ ახლა რა. თუ გააუქმებენ და შეამცირებენ გაუბედურებული ადამიანების რიცხვს რა ჯობია მისთვის. ჩვენ, როდესაც ვამბობთ თუ არ ყოფილთ, ვალდებული ვარ თუ კარგი რაც ხდება მისდაც ვისაუბროთ, ხო? ასეთი ინიციატივა არის. მე ბოლომდე ამჯერა ხოლმე ახლა რა. ის იმიტომ კი არა ურწმუნო ვარ და რაღაც დეჭვი შემაქვს ვინმეში, მაგრამ უბრალოდ მაშინ მირწმუნებ ხოლმე ყველაფერი დამთავრდება და ბოლო-ბოლოს დაისმება წერტილი და აიგრძალება ეს ონლაინ თამაშები, მერე კიდე უფრო მათ რა ქვია დაბეჯიდებით და მით რა ქვია რიხიანად გადავხდით მადლობას იმ ადამიანს ვინც ეს აკრძალა, ხო? და კიდე ერთი რაღაცა, ქვეყანაზე მოამაგე ჟურნალისტები შეშფოთებული არიან იმით რომ თურმე ჩვენ ტელევიზიაში ონლაინ კაზინოების რეკლამა ვერ გავა და ფული მოგვაკლდებაო. იმაზე კი არ ზრუნავენ ვითომ ხალხზე. ამ მასობაში გვატყუებდნენ რომ თქვენზე ვზრუნავთო სამართლე მოგვაქვს თქვენამდე რომ თქვენზე ვიზრუნოდო და ახლა რა ირკვევა რა. იმიტომ ჭირდება ტელევიზია რომ რეკლამა გაუშვან იმის ონლაინ კაზინოების და ამ აზარტული თამაშების და ამით ფული მიიღონ და ფული უფრო მეტად აინტერესებს ვიდრე ადამიანები, ესეც არის. ერთი წელიც და შეშფოთდებით უდარდელნო, რადგან ბოლო მოიღება რთველს. მოსავლის აღების ჟამი არ დადგება. ერთ წელში არ იგულისხმება, რომ აქ მეორეთ მოსვლაზე ვისაუბრეთ ჩვენ, ხო და არ იგულისხმება ერთ წელიწადში მოხდება უფლის მეორეთ მოსვლა, ჩვენ არ ვიცით როდის მოხდება. აუცილებლად მოხდება, მაგრამ როდის არა. უბრალოდ აქ არის საუბარი რაზე. წელი ერთი როცა არის დასახელებული, ამით შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ ღმერთი ჩვენ გვაფრთხილებს, რომ მარად უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ მოვა განკითხვის ჟამი, ხო? იმიტომ რომ არ უნდა იფიქრო, რომ ვიცი რა, ახლა როდის იქნება რა, მანამდე მე რაღაცებს მოვასწრებ, ასე არ არის. ადამიანი მუდმივად უნდა იყოს მზად განკითხვისთვის. გეშინოდეთ, იმიტომ რომ ხო, სანამ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ შეიძლება უფლის მეორე მოსვლას ვერ მოვესწროთ, მაგრამ ყველას გველოდება სიკვდილი, ხო ასეა? ფიზიკის ყველანი ვერ გავიქცევით და პირადი სამჟოლო ყველას გველოდება. შესაბამისად, განკითხვის დღე ჩვენი პირადი გარდაცვალებიდან მე-40 დღეს დადგება და იმას ვერ გავიქცევით რა. და შესაბამისად ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს და ვიცოდეთ რა. გეშინოდეთ უზრუნველო, შფოთავდეთ უდარდერნო. განიძარცვეთ, გაშიშვლით და წელი მოისარტყლეთ. გაძარცვაში და გაშიშვლებაში იგულისხმება რა, ის ფიზიკური იმაზე კი არ იგულისხმება რა, ფიზიკურად ეს უნდა გააკეთო. უბრალოდ ცოდვები მოიშორეთო რა. ცოდვები გაყარეთ, მოიშორეთ და წელი შემოისარტყლეთ, ანუ სარწმუნოებაში გაძლიერდითო. კერძ იცემდით სანატრელი ყანების გამო, ნაყოფიერ ვენახთა გამო. სინანული ვქონდეთო რა. ის რაც გონია შეიძლება ჩვენ ყანები და ნაყოფიერი, ანუ რაღაცნაირად
გონია რომ წუთის ოფერში მოვიწყოთ ყველაფერი, უდარდელად თუ ცხოვრობთ და ასე შემდეგ. ეს არაფერი არ არის რა, თუ არ გვიქნება სინანული თუ არ გაქვს, თუ წელზე არ გაქვს სარტყელი შემორტყული, აუცილებლად მოვა განკითხავი უფალი, განკითხავ უფალში მოსვლაში, ანუ სიკვდილი მოვა უბრალოდ ასე ვთქვათ და მე მართლმსაჯ ურუბელთან წავდგებით და იქ ვერაფერს ვერ მოახერხებთ რა. იქ არ დაიმალებ ვარაფერი როგორც ეწერა წინათავებში, როგორც მეორე მოსვლის დროს ყველა გაირკვევა ვინ არის, ასევე ჩვენ აქ შეიძლება ვიმსახიობოთ, რაღაცა მოვაჩვენოთ ადამიანებს თავი, ხო? სხვა ადამიანად, მაგრამ ღვთის წინაშე ჩვენ ყველანი ვიქნებით ისედები, ვინც ვართ. ერთადერთი არსება, რომელსაც ვერადოს ვერ ატყუებდა, ვერც ატყუებს და ვერც მოატყუებს არის ღმერთი, ხო? ჩვენ ადამიანებს ყოველთვის სამწუხაროდ გვატყუებდნენ, ალბათ ახლაც მოგვატყუებენ და ალბათ მომავალშიც, მაგრამ ღმერთს ვერავინ ვერაზოს ვერ მოატყუებს. ხელი ჩემი ხალხის მიწის გამო, სადაც ზეწვი და ეკალი გაიხარებს, ვაგლახა ყველა მხიარული სახლის გამო, მოზეიმე ქალაქთა გამო. რადგან დარბაზები დაცალიერდება, ხმაურიან ქალაქებს მიატყუებენ, ბორცვი და გოდოლი გამოქვაბული იქცევა უკუნისამდე, კანჯართა საჯირითოდ, ჯოგების საძოვრად და აქ ისეთი სურათია, ალბათ შეიძლება თუ ყურადღებით დაუგდეთ, შეიძლება გაგახსენდათ პანდემიის დროს დაცალიერებული ქალაქები, ხო? საშინელი სანახავი ხო იყო მაგალითად თბილისში კომენდანტის საათს ახლა მე არ გამოსულა არასდროს, მაგრამ კადრები მაქვს ნანახი თუ გაქვთ საშინელებათა ფილმები სამწუხაროდ ალბათ ნანახი ხო იქ დაცარიებული ქალაქში დადის რამდენიმე ადამიანი ასე იქნება ანუ სულიერი უდაბნო იქნება ბოლო ჟამს ადამიანებში რა ადამიანები გათითოკაცებული სიყვარულ დაკარგული რწმენა შერყეულები დაცარიებულ ქალაქებს დაემგვანებიან რა დაცარიებულ ქალაქს და იმ ადგილზე სადაც ადამიანები და ბედნიერები და სიხარულნი ყოფილიყო გარეული ვირებიო იქნებიანო კანჯარები საჯირითო და გადაიქცევაო და თუ გახსოვთ ამ პანდემიის დროს ქალაქებში გარეული ცხოველები ჩამოვიდნენ. მე ახლა მაგ კადრები ნანახი, დიდ ქალაქებში ისინი რა ქვია, მელები, გლები ჩამოსულან, ხო? ჩვენთან სოფელში ერთი ჩვენი სოფლელი ცოტა ნადირობის მოყვარია და ის მიყვებოდა, რომ პანდემიის გამო დაკეტილი რო იყო, ხიდის თავში გლები ჩამოდიოდნენ აი აქ რა. ესეთი მდგომარეობა იყო. გლები დადიოდნენ და ესე იგი საფრთხეს უქმნიდნენ ადამიანებს რა. სულიერი თვალსაზრისით თუ ჩვენ მოვაკვდებით ღვთის მადლს აი ესე დაგვიპყრობენ ეშმაკს წმინდა წერილში პეტრე მოციქულში ასე უწერია რომ ეშმაკი შედარებულია გამძინვარებულ ლომს რომელსაც უნდა ყველა გადაყლაპოსო აი ესეთი რაღაცა არის და ეშმაკს ეს უნდა რა თუ ჩვენ განვიძარცვებით რწმენისგან ჩავეფლობით ცოდვაში მოვა და გადაყლაპებენ და გარეულ ვირებს და ჯორები ანუ ცოდვები იბატონებენ ჩვენზე ვიდრე არ გადმოვა ჩვენზე ზიგარდამოსული უდაბნო წალკოტად არ გადაიქცევა და წალკოტი მაღნარად არ შეირაცხება და პარალელი შეიძლება გავავლოთ საქმე მოციქულთაში არის აღწერილი მოვლენა როდესაც მოციქულებზე გადმოვიდა სულიწმინდა დაარსდა ახალი აღთქმის ეკლესია და აქ ასეთი პარალელი შეიძლება გავავლოთ რომ მეორე მოსვლის დროს აი ესე მოხდება ყველაფერი რა ანუ ადამიანები გასუფთავდება სამყარო როგორც გითხარით იქნება განრჩევა ცოდვილთა და მართალთა და ის ქვეყანა უკვე ზეციური იერუსალიმი იქნება წალკოტი და ბაღი ღვთისა, სადაც იქნება სიყვარული, სადაც ყოველი ახალი იქნება უფრო მეტი და საინტერესო და არა მოსაწყენი, ხო? ამას როცა ვამბობ ხოლმე, რომ მეორე მოსვლის შემდეგ ნეტარებაში მყოფი ადამიანები როგორ იქნებიან ბედნიერები, მახსენდება ერთი ჩვენი მრევლი, რომელსაც მითხრა, რომ მეორე მოსვლის სასუფეველშიო, სოლქმრობა იქნება კიდეო? მე ვთხარი, აღარ იქნება, ყველა ის იქნებით ერთად რაღაცა და მე მითხრა კაცო, მაგე მომწყინდება მაშინ რა, ცოტა სექსისულია ჩვენი მრევლი და უბრალოდ ვიცოდეთ, სასუფეველი არ იქნება მოსაწყენი ადგილი. სასუფეველში ყოველი ახალი იქ უკვე დროც აღარ იქნება რა, დროც შეწყვიტავს დამთავრდება დრო და იქნება მარადიულობა და მარადიულობაში იქნება რაღაც განვითარება, ხო? და ყოველი ახალი იქნება ისეთი ახალი და საინტერესო, რომ ადამიანს მოწყინების ფიქრიც კი არ გაუვლის გონებაში ახლა ხო ჩვენ გვინდა ხოლმე რაღაც სიახლეები მაგალითად დიასახლისები ამბობენ ხოლმე მომწყინდა სულ ამ სამზარეულოში ყოფნა სუერთი და იგივეს კიდე რაღაცა მეც მინდა სიახლე და მოკლედ მე ეწუწუნება ქმარს ან და კაცი ფიქრობს რომ მივდივარ დილას სამსახურში მე სამსახურიდან სახლში მე აქ ოჯახში რაღაცები დავიღალე ახალი რაღაცა მინდა ხო იძახით ასე და ყოველთვის ვეძიებთ ახალს იმიტომ რომ გვინდა რომ იმ ახალმა ის ძველი გადაფაროს და გვინდა რომ ყოველი ახალი უკეთესი იყოს ძველზე
და სამწუხაროდ ამ სამყაროში ასე არ არის და შეიძლება ის რაც ჩვენ ხვალ გველოდება უარესი იყოს იმას რაც არის დღეს მერტმა დაგვიფაროს მაგრამ შეიძლება ხო ასეთი ალბათობა და იქ სადაც ყოველი ახალი იქნება უკეთესი ვიდრე ძველი იქნება სასופველი რა იქნება წალკოტი როგორც არის აქ ნათქვამი და მაშინ დაივანეს უდაბნოში სამართალი და სიმართლე დამკვიდრდება წალკოტში უდაბნო შეიძლება უწოდეთ სამყაროს ხო სულიერი თვალსაზრისით უდაბნო ეს არის წუთისოფელი ეს სამყარო სადაც სულიერ შიმშილს და უდაბნოში იმყოფებიან ადამიანთა უმრავლესობა როგორც უდაბნოში ადამიანის აკლია წყალი და უნდა წყალი და ეძებენ სულიერ ოაზისებს სადაც უნდათ რომ წყურლი დაიკმაყოფილონ ასევედია წუთისოფელში დღესაც ადამიანთა უმრავლესობა ვერც კი ხვდება ამას ისე დახეტიალოს უდაბნოში და არ იცით რას გააკეთოს და ძირითადად სამწუხაროდ როგორც უდაბნოში არიან შეხვდება ან იქ აფთარი ან მორიელი ღრიანკალი ან ლომი რომელიც დაგესლავს დაგლიჯავს შეკჭამს ასევე უდაბნო წუთისოფელში სადაც ეშმაკი ჩასაფრებულია და ხან აზარტული თამაშობის ცდილობს შენ შეცდენას ხან მარხვაში იქ ვიღაცა მეზობელი დაგიძახებს რომ მოდი ახლა ახალი წლები მოდის და ღორი უნდა დავკლა და მოდი იქნება მომეხმარო და იქ მე ფიქრობ რომ იცვარიან წვაც როგორ უთხრა უარი მოკლედ ესეთ სასწრაფოებში ან ვიღა საფეხბურთო ჩემპიონატი თუ აღარ ტარდება ახლა ჩემპიონატი ახლა კარგი დამთავრებულია თუ არა დამთავრებულია კიდე თამაშები მიდის ხო და მე ან ვიფიქრებ რომ ვიღაცას ეთამაშება მოდი იმაზე დავდებ ან იმას უგუმშალმატკირებ და მოკლედ ასე წუთისოფლის ამავეობაში ჩაფლული ადამიანის ისე არის რომ უდაბნოში მოხატეალი ადამიანს რომელსაც გზაკვალი აქვს აბნეული ისე შეიძლება იყოს და ღმერთმა ქნას რომ იქ უკვე მე მეორე მოსვლის შემდეგ დამთავრდება ეს ყველაფერი გაურკვეველი სიტუაცია დამთავრდება ყველას იქნება საშუალება რომ პირისპირ მიხვდეს თუ სად იყო და სად არის ახლა მაშინ სამართალი შეიქს მშვიდობას და შვება და მყუდრობა იქნება სამართლის ნაყოფი უკუნისამდე. ანუ მეორე მოსვლის შემდეგ ყველაფერი იქნება სამართლიანი. ჩვენ ხო აღწერეთ უსამართლო გარემო და სამყარო სადაც ვიმყოფებით და მეორე მოსვლის შემდეგ ეს ყველაფერი იქნება სამართლიანი დამკვიდრდება ჩემი ერი მშვიდობის სამყოფელში. მყუდრო სავანიში და უზრუნველ სადგომებში. ჩემ ერში იგულისხმება მორწმუნე ადამიანები რა. ჩვენი ერი არ იფიქროთ რომ აქ ახლა რაღაცა გარკვეული ეთნიკური ჯგუფია მარტო საუბარი. აქ არის მართლმადიდებლურ ერზე, ღვთისმოყვარე ერზე საუბარი. მოვა სიტყვა და ტყე დაბლა ჩამოიწევს. ქალაქი ბარად გაივაკებს. აქ რაზე ტყეშიო სიმბოლური მნიშვნელობით იგულისხმება იარაღები, ხო? მეორე მოსვლის შემდეგ ყოველის იარაღი, რომლითაც აღჭურვას ცდილობენ ძლევამოსილნი ამა წუთისოფლისანი ძლევამოსილი სახელმწიფოები ცდილობენ ერთმანეთზე უკეთესი იარაღი დაამზადონ რომ მეორე დაჩაგრონ ან ვიღაცა დაიმონონ ან ვიღაცაზე მოკლედ დაიქადონ რომ მე ასე ამდენი ატომური ბომბა მაქვს მე ამდენი ტანკი მაქვს და ისინი ყველაფერი დამთავრდება იმას ყველაფერს აზრი და მნიშვნელობა აღარ იქნება იმიტომ რომ მათი გამოყენების საშუალება აღარ იქნება იმიტომ რომ ის სოდვილები რომლებიც ცდილობენ სხვების დაჩაგვრას დამონებას და დამუნათებას ისინი წავლიან ჯუჯუხეთში, სადაც იქნება მათი პატრონი, ეშმაკი და ისინი ერთად მარადილ ტანჯვაში. ხოლო მართალი ადამიანები, ბედნიერები ხართ, ვინც ყველგან თესავთ, სადაც წყალია და ნებაზე უშვებთ ხარს და სახედარს. და იმ ადამიანები, რომლებიც არ იმონებთ სხვებს, არ იმორჩილებთ, ცდილობთ რომ თავისუფლება მიცეთ, შევალთ იქ, შევლიან იქ, სადაც არის სასופველი და ღმერთმა ქნას რომ ჩვენც მოხვდეთ სადაც სასופველში